ორი ოქრო და ერთი ბრინჯაო. ამ შედეგით დაბრუნდა აჭარაში ხუთი სპორტსმენი სომხეთში გამართული კონტაქტური კარატის საერთაშორისო ტურნირიდან. ბოლო ორი თვის განმავლობაში აჭარის კონტაქტური კარატის ფედერაციის მესამე საერთაშორისო წარმატება. ორ დღეში კი ნაკრები ბულგარეთში ევროპის ჩემპიონატში მონაწილეობის მისაღებად მიემგზავრება. ეს საერთაშორისო ტურნირზე ავიღე პირველი ადგილი. ამ შეჯიბრებაში ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე და იმედია შედეგებს უფრო თანდათან გავაუმჯობეს. ვიდანვე შეხვდა ჯერ სომხები, ხოლო ფინალში კი შეხვდა ირანელი, რომელიც ძალიან რთულად დავამარცხა. 22 ნოემბერს ჩატარდა საერთაშორისო შეჯიბრი სასომხეთში, სადაც მონაწილეობას ღებულობდა აჭარის კონტაქტური კარატეს ფედერაციიდან სპორტსმენები. 4 სპორტსმენი იყვნენ ახალგაზრდა სპორტსმენები და 1 უფრო სასაკში სპორტსმენები. ძალიან კარგი შედეგი გავაკეთეთ, 2 სპორტსმენი უფროს მედლი დაგვიბრუნდა, ხოლო უფრო სასაკში 1 სპორტსმენი ედნარ დინმაინზე გავიდა მესამე საპრიზო ადგილზე.